10 უმთავრესი ტროპარ კონდაკი, ყოვლად წმინდა ღვთისმშობლის ცხოვრებაზე დაწყებული, ყოვლად წმინდა ღვთისმშობლის შობიდან დასრულებული ღვთისმშობლის მიძინებამდე. ეს ტროპარ კონდაკები მოიცავს 4 საუფლო დღესასწაულს და სხვა მნიშვნელოვან თარიღებს ღვთისმშობლის ამქვეყნიური ცხოვრებიდან. ყოვლად წმინდა ღვთისმშობლის შობა 21 სექტემბერი. შობა მან შენმან ღვთისმშობელო ქალწულო, სიხარული აუწყა ყოველსა სოფელსა, რამე თუ შენგან აღმოუბრწყინდა მზე სიმართლისა, ქრისტე ღმერთი ჩვენი, რომელმან დახსნა წევა და მოგვანიჭა კურთხევა და განაქარვა სიკვდილი და მოგვანიჭა ჩვენ ცხოვრება საუკუნო. იოაკიმ და ანა ყვედრებისაგან უშვილობისა და ადამ და ევა განხრწნილებისაგან სიკვდილისაგან თავისუფლდნენ უბიწოო, წმიდითა შობითა შენითა დაერიცა შენი ხსნილარს ბრალთაგან მოვალეთა, რაჟამს ღაღადებდნენ შენდამი, ბერწი შობს ღვთისმშობელსა და საზრდელსა ცხოვრებისა ჩვენისასა. ყოვლადწმინდა ღვთისმშობლის ტაძრად მიყვანება 4 დეკემბერი. დღეს განგებულებისა ღვთისა კეთილმოთნეობისა მოძღვრება არსდა, კაცთა ცხოვრებისა ქადაგება, რამე თუ ტაძარსა შინა ღვთისასა ქალწული ბრწყინვალედ გამოჩნდება და ქრისტეს ყოველთა წინასწარ ახარებს, მას ჩვენც ახმამაღლად შევღაღადოთ, გიხაროდენ განგებულებისა შემოქმედისა აღსრულებაო. ყოვლად წმინდა ტაძარი მაცხოვრისა მრავალპატიოსანი სასწლო და ქალწული წმიდა საუნჯე დიდებისა ღვთისა დღეს შემოიყვანება სახლსა უფლისასა და თანაშე მოაქვს მადლი სულისა წმიდისა, რომელსა უგალობენ ანგელოზნი ღვთისანი, რამე თუ ესე არს კარავი ზეციური. ხარება ყოვლად წმინდა ღვთისმშობლისა 7 აპრილი. დღეს ცხოვრებისა ჩვენისა თავი არს და საუკუნითგან საიდუმლოისა გამოცხადება, რამე თუ ძე ღვთისა, ძე ქალწულისა იქმნების და გაბრიელ მადლსა ახარებს, ამისთვის ჩვენც ახმამაღლად ღვთისმშობელსა ვუღაღადოთ, გიხაროდენ მიმადლებულო, უფალი შენთანა. უზენაესისა ბრძოლისა, წარმართებელსა და ძლევისა მომნიჭებელსა, ტყვეობისაგან განთავისუფლებული, მადლობისა შესაწირავსა აღგიწერთ შენ ღვთისმშობელო, უძლეველო ორღანოო, არამედ რამე თუ გაქვს სიმტკიცე უძლეველი, ყოველთაგან ჩვენთა ვნებათა განგვანთავისუფლე, რაშამს გიღაღადებთ, გიხაროდენ, სძალო უსძლოო. ქრისტეს შობა 7 იანვარი. შობა მან შენმან ქრისტე ღმერთო ჩვენო აღმოუბრწყინა წუთი სოფელსა ნათელი მეცნიერებისა, რამე თუ მასშინა ვარსკვლავის ამსახური ვარსკვლავისაგან ისწავებენ თაყვანისცემასა შენსა. მზეო სიმართლისაო, რომელი იცნობი მაღლით აღმოსავალთად, უფალო დიდება შენდა. ქალწული დღეს უზეშთა ეს საარსებასა შობს და მიწა ქვაფსა მიუპყრობს მიუაჩრდილებელსა. ანგელოზნი მწყემსთა თანა დიდების მეტყველებენ, ხოლო მოგნი ვარსკვლავისა თანა მოგზაურობენ, რამე თუ ჩვენთვის იშვა ყრმა ახალი, საუკუნეთა უწინარესი ღმერთი. მირქმა უფლის ტაძრად მიგებება 15 თებერვალი. გიხაროდენ მიმადლებულო ღვთისმშობელო ქალწულო, რამე თუ შენგან აღმოუბრწყინდა მზე სიმართლისა, ქრისტე ღმერთი ჩვენი, რომელი განანათლებს ბნელსა შინა მსხდომარეთა, იხარებთ შენცა მოხუცებულო მართალო, რომელმან მიიქვი მკლავთა შენთა განმანათლებელი სულთა ჩვენთა, რომელი მოგვანიჭებს ჩვენ აღდგომასა. საშო ქალწულებრივი განწმიდე შობითა შენითა და ხელნი სვიმეონისნი აკურთხე, ვითარცა შეჰფეროდა და უწინარესვე მოგვეწიფე ჩვენცა და გვაცხოვნე ქრისტე ღმერთო, დაამშვიდე ბრძოლანი სოფლისანი და განამტკიცე მეფობა, რომელი შეიყვარე მხოლო კაცთმოყვარე. ყოვლად წმინდა ღვთისმშობლის მიძინება 28 აგვისტო. შობასა ქალწულებაი დაიმარხე და მიცვალებასა სოფელი არა დაუტევე ღვთისმშობელო, მიხვედ ცხოვრებად დედა ეგე ცხოვრებისა და აწ მეოხებითა შენითა იხსნის სიკვდილისაგან სულთა ჩვენთა. მეოხებათა შინა სამარადისოდ მვედრებელი და შეწევნათა შინა უცვალებელი სასოებაი საფლავმან და სიკვდილმან ვერ დაიმარხეს, რამე თუ ვითარცა ცხოვრებისა დედაი, ცხოვრებადმან მას შინა დამკვიდრებულმან მიიცვალა მუდამ ქალწულებრივსა საშოსა. ღვთისმშობლის კვართის დადება ვლაქერნაში, 15 ივლისი. ღვთისმშობელო მარადის ქალწულო, კაცთა საფარველო, სამოსელი და სარტყელი უხრწნელისა გვამისა შენისა, უმტკიცესად ზღუდედ ქალაქსა შენსა მიხმადლე, უთესლოდ შობისა შენისათვის, რამე თუ შენითა ბუნებანი განახლდებიან და ჟამნი ამისთვის გევედრებით შენ. მშვიდობა სოფელსა მომადლე და სულსა ჩვენსა დიდი წყალობა. საფარველი საღვთო ყოველთა მორწმუნეთაო, სამოსელი შენი საღვთო მიმადლე ქრისტიანეთა ქალწულო, მიმადლებულო, რომლითა გვამი შენი წმინდა დახფარე, ესე არ საფარველი ყოველთა სულიერთა და ზღუდე შეურყეველი, ამისთვისცა წმიდასა დიდებასა მისსა დღესა სწავლობთ სიხარულით და ვღაღადებთ, შენ და მი შიშითა და სიყვარულით, გიხაროდენ ქალწულო, ქრისტიანეთა სიქადულო. ღვთისმშობლის სარტყლის დადება და თაყვანისცემა, 13 სექტემბერი. ღვთისმშობელო მარადის ქალწულო, კაცთა საფარველო, სამოსელი და სარტყელი უხრწნელისა გვამისა შენისა, უმტკიცესად ზღუდეთ ქალაქსა შენსა მიხმადლე, უთესლოდ შობისა შენისათვის. საუნჯე ცხოვრებისა მიმადლებულო, უხრწნელობისა მომნიჭებელო, ყოველთა მორწმუნეთა პატიოსანი სარტყელი შენი დღეს ტაძარსა შენსა დაემკვიდრა, რომელსა ვუგალობთ ვითარცა გვირგვინსა დიდებისასა და სიქადულსა ჩვენსა და სიხარულით ვადიდებთ მადლსა შენსა. ყოვლადწმინდა ღვთისმშობლის საფარველი, 14 ოქტომბერი, ზეციური დიდებიდან მისი მუდმივი გამოცხადება და კაცობრიობაზე ომოფორის გადაფარება. დღეს მორწმუნენი ერნი ბრწყინვალედ დღესა სწავლობთ კეთილმსახურო დედაო, მოსრულებასა შენსა ღვთისა მიმართ და წმიდასა ხატსა შენსა მომხილველნი ლმობიერად ვხმობთ. გარდა მოავლინე საფარველი შენი ჩვენზედა და გვიხსენ ჩვენ ყოვლისა ბოროტისაგან და ევედრე ძესა შენსა ქრისტეს აღმერთსა ჩვენსა ცხოვრება სულთა ჩვენთათვის. დღეს ქალწული წინაშე ეკლესიისა წარდგება და კრებულთა თანაწმიდათასა ჩვენთვის უხილავად ევედრება ღმერთსა, ანგელოზნი მღვდელმთავართა თანათაყვანისცემენ და მოციქულნი წინასწარმეტყველთა თანა იხარებენ, რამე თუ ჩვენთვის ევედრება ღვთისმშობელი საუკუნესა ღმერთსა. ყოვლად წმინდა ღვთისმშობლის სარტყლის დადება, 13 სექტემბერი. ღვთისმშობელო მარადის ქალწულო, კაცთა საფარველო, სამოსელი და სარტყელი უხრწნელისა გვამისა შენისა, უმტკიცესად ზღუდეთ ქალაქსა შენსა მიმადლე, უთესლოდ შობისა შენისათვის, რამე თუ შენითა ბუნებანი განახლდებიან და ჟამნი ამისთვისა გევედრებით შენ, მშვიდობა სოფელსა მომადლე და სულთა ჩვენთა დიდი წყალობა. საუნჯე ცხოვრებისა მიმადლებულო, უხრწნელობისა მომნიჭებელო, ყოველთა მორწმუნეთა პატიოსანი სარტყელი შენი დღეს ტაძარსა შენსა დაიმკვიდრა, რომელსა უგალობთ ვითარცა გვირგვინსა დიდებისასა და სიქადულსა ჩვენსა და სიხარულით ვადიდებთ მადლსა შენსა. და მეათე ჰიმნად ქცეული ტროპარი, როგორც ღვთისმშობლის მარადიული ზეციური დიდება, ტროპარი, რომელიც ყოველდღიურად სათქმელია და აგვირგვინებს თითქმის ყველა ლოცვას. ღირს ჭეშმარიტად, რათა გადიდებდეთ შენ, ღვთისმშობელო, რომელი მარადის სანატრელი ქმენ ყოვლად უბიწოდ და დედად ღვთისა ჩვენისა, უპატიოსნესა ქერუბიმთასა და აღმატებით უზეშთა ესა სერაბიმთასა, განუხრწნელად მშობელსა სიტყვისა ღვთისასა, მხოლოსა ღვთისმშობელსა, გალობით გადიდებდეთ. ამინ. შეგეწიოთ ღვთისმშობლის ყველა ტროპარისა და კონდაკის და ყველა სიტყვის მადლი და ძალა. ამინ.